პატრიარქის აღსაყდრებიდან 43 წელი შესრულდა სრულიად საქართველოს კათოლიკოს-პატრიარქის ინტრონიზაცია 1977 წლის 25 დეკემბერს სვეტიცხოვლის საკათედრო ტაძარში მოხდა. მას სახელად ილია მეორე ეწოდა. პატრიარქის აღსაყდრების დროს საქართველოში 15 ეპარქია და 30-ზე მეტი მოქმედი ტაძარი იყო. დღეისთვის სულ 46 ეპარქია დაახლოებით 2000-მდე მოქმედი ეკლესია მონასტერი და 3000-მდე სასულიერო პირი და ბერმონაზონია. გავრცელებული პანდემიის გამო 25 დეკემბერს კათოლიკოს-პატრიარქის ილია მეორის ინტრონიზაციის დღეს საქართველოს საპატრიარქოში ტრადიციული ღონისძიება არ იგეგმება.